საქართველოს პირველი არხი წარმოგიდგენთ. დილომშვიდობის. დავიწყებ კარგი ამბით. მართალია ნელა, მაგრამ აშკარად ვირუსი უკან იხევს და დარწმუნებული ვარ, ყველაფერი მალე ისე კარგად იქნება და ჩვეულ ცხოვრებას დაუბრუნდებით. თუმცა, ჩემი ოჯახი ისეთი აღარასოდეს აღარ იქნება, როგორც იყო ვირუსამდე. მანანას Facebook გვერდზე მოსული, მნიშვნელობა არ აქვს დროს, დღეა ღამეა. ნებისმიერი ნოტიფიკაცია მთელი ოჯახის მობილიზაციას მოითხოვს. მე არ ვიცი როგორ და არ ვიცი რატო დაალაიქა სოფლიოს ყველა ორგანიზაცია, ბოტი, ტროლი, საზა იფიცება ანეკდოტების გვერდი დავალაიქებინე მარტო, მაგრამ აშკარად მთელმა ოჯახმა მოსვენება დავკარგეთ. თავიდან კორონავირუსის სიმპტომები და მასთან ბრძოლის მეთოდები იყო აქტუალური. იმდენად აქტუალური, რომ მძინარეებს სიცხეს გვიზომავდა და ფხიზლებს გვაიძულებდა თბილი წყლის ხლუპ-ხლუპად დალევას. ბავშვები, ჯერ ერთი იმიტომ რომ სახლიდან არ გადიან და მეორეც იმიტომ რომ ადვილად გადააქვთ ეს ვირუსი, გადაურჩნენ ამ უმძიმესებით კონტროლს, მაგრამ მე და ზაზაც მივეჩვიეთ და მე რაღაც ვაპროტესტებდით უკვე ამ წყლის დალევას. და ბოლოს მოგწონდა კიდეც ეს თბილი წყალი. მაგრამ Facebook-ზე ახალ მნიშვნელოვან ინფორმაციას რა დალევს რა? და დღეს დილით ზუსტად 6-ის ნახევარზე არ ვიცი რატო გაიღვიძა ეს თეატრი, ან რო გაიღვიძა პირდაპირ Facebook-ზე რატო შევიდა, მაგრამ ფაქტია რომ ზუსტად 6-ის ნახევარზე ჩვენს კართან იდგა უკვე შეშფოთებული სახით. ნეტაი თქვენ რა. ასე დროს როგორ შეგიძლიათ ძილი, რა? მეც მიყვირს. რა მნიშვნელობა აქვს, მაკა იქცევა ქვეყანა. და ორი შვილის პატრონებს ახლა კი არ უნდა გეძინოთ, ერთმანეთს უნდა ასწრებდეთ. ერთი ბაზარში უნდა გარბოდეს და მეორე მაღაზიაში. რაღაცა ახალია, ხო? კაი, თქვენ ჩემი არ გჯერათ და იქნებ აი ამ კაცის მაინც დაიჯეროთ, ჰა? და ძილის გულისთვის ბავშვები არ დახოცოთ ჩიმშილით. ჩემ თავს აღარ დავეძებ. ვინ არის დედა და რა უნდა? ხო სულ ვამბობდი, რაც ეს სამბები დაიწყო, სულ ვამბობდი, წადით პროდუქტი მოიტანეთ, მოიმარაგოთ მე. კიდე დავჭით ახლა ესე. გაეროს რო შეეშინდება ხორბლის, მარაგი, ამოგვეწურებაო, ჩვენ რა დაგვემართება ხო წარმოგიდგენიათ, ჰა? ჩვენ გადავალთ ჭადზე. შენ გვარს კი აქვს იმ ხელა მამულები, რომ არ მოგვაკლდება სიმინდი. მაშინ ბრინჯ შევჭამთ ალბათანო მანანა, რა ჯობია თქვენს გაკეთებულ უზბეკურ ფლავს. ყურე, როგორ მიუგნია ჩემი მოტანილი 1 კილო ბრინჯისთვის. ზაზა, ღმერთი არ გაგიწყდეს და იმას ხელი არ მოკიდო ბავშვებს კონტენტ. კაი დედა, ეხა ავდგები 2 წუთი მაცადეთ ხო? სიას ჩამოვწერთ და წავალ. ჭკვიანი დედა რო არ ყოლოდა, კი, ეგრე მოგიწევდა, მაგრამ გამიმართლა. მოკლედ. ეხლა აქ რაც სასწრაფოდ გვჭირდება და ერთ გასვლაზე უნდა მოიტანოს, ისინი წერია. დანარჩენს რაც მარაგისთვის გვინდა, გზადაგზა დღის განმავლობაში ჩამოწერ. არ უნდა ეხა მაგას ყურება ადექი. 10 კილო შაქარი და 10 კილო ლობიოთ უჭამეთ, რა გადაგვარჩენს. არ დგები? 6 საკლია 15 წუთი ხალბატონო მანანა, კომენდანტის საათია გარეთ. დავალოდები და გავალ 15 წუთში. 15 წუთში გაღვიძებ. ახე 2 საათში. 12 წელია რაც მე და ზაზა ერთად ვართ და უკვე ზუსტად იცის რომ მანანასთან კამაც აზრი არ აქვს და ზუსტად 15 წუთში ჩაიცვა და წავიდა. მეც დიდი სიამოვნებით შევიბრუნებდი ახლა ძილს, მაგრამ ტასომ დამირეკა 10 საათზე პეკინზე შემხვდი რაღაც ასწრაფო საქმე მაქვსო. წარმოდგენა არ მაქვს რა საქმე აქვს, მაგრამ ტასო ხო იცით? ისე ძალიან მეზარება ახლა
შუა ქუჩაში 2 მეტრიანი დისტანციით პირბადით დგომა და ლაპარაკი მერჩივნე ტელეფონში ეთქვა, მაგრამ ნუ რას ვიზამთ. წავით. მაგა, საათ ხარ დედიკო? აქ ვარდე. შეხედე ერთი რომელი საათია. ხო ხედავ, ეთყობა არ დახვდა არცად არაფერი. ხელცარიელი ძერიდება სახლში მოსვლა და დაწამწამებს ახლა ქუჩა-ქუჩა მაღაზიებში. არა, რამდენი ვეძახე, ადექი, არა? ხო და ვიყოთ ახლა ასე, წარიელ-ტარიელები. შენ უნერვიულობ, ეხა მოვა და ყველაფერს მოიტანს. და მაგა, რამ გადაგრია ასე ამ კაცზე, აი ვერაფრით ვერ ვხვდები. მეც არ მესიმპათიურება. ო ბრმა და შეყარებული ქალი ერთნაირად ხედავენო რო ამბობდნენ, მე არ მჯეროდა. მოვიდა. მაგა! უნდა მომკლა კაცო. ეს იაპირებს შიშველი ხელებით კარის გაღებას. ბოდიში. აი. ეთყობა მიუწრო პროდუქტებს. კიდე კაი დილითვე წამეკითხე, ეთყობა ჯერ არ იცის ხალხმა. სასა. სულუკები შეგიძლიათ შეიტანოთ, დანარჩენი სამყაროა. ვარი, გაგერეკა და ჩამოვიდე. საჭახიდები შვილო სადამ ვირუსებში. მე ამეებს შევიდან. შენ ესენი დასპირდე და შემოიტანე. შენ როდიდან გახდი ეგეთი მორჩილეს ესეთ მიწევნით რო ასრულებ მანანას დანაბარებს? ზედმიწევნით კი არა, მესამედი არ არის, მის რაც დამაბარა. უბრალოდ ყველას ვერ ამოვიტანდი. ორი ურიკით დავდივოდი სუპერმარკეტში, ყველა მე მიყურებ და სურათებს მიღებდნენ. აჭრილდება ამაღამ Facebook-ში ჩემი ფოტოები. რაგაცინებს რა, 1000 კილოს ვყიდულობდი ყველაფერს ხამივით. კაი და აი 5 კილო გიყიდა რა აგიწონი და? რა ვიცი. ზაზა, ეს ვაშლი ჩვენ ხიბოსტანში იყიდე? დიახ. ვაი მაგას გაუხობად თავ მაგას, ეს არის 5 კილო ვაშლი. მე თუნდაც მაინც როგორ აკუებენ ეგ აფერისტებიენ. რა მითხარი წეღან? ხო, მე რა გიწონიდა. ყავა განეკეთება. კაი. ანდა არ გინდა. მაგას დასპირტული ექნება ყველაფერი, გაზი არა თუ არ მოწმოს. მან გაჩერდი 2 მეტრია წეღან გავზომე. აი, ესე უნდა ვიყვიროთ? მაგა, ისეთ ემოციებში ვარ. ახლოს რომ ყავდა მაინც ვიყვირებდი. აი, რა ხდება? მომისმინე. ოდისმე გისარგებლია სახლში მიტანის სერვისი? კი, მერე? და კიდე ზაზა სოლი ხარ? იმ ბიჭების მერე ზაზას როგორ უყურებ? ცა, კარგად, იმ ბიჭებს საერთოდ არ ვუყურებ. რატო მერე, მაგა, რატო? რა ბიჭები ხარ? კურიერებად გადავირიე. მართლა? მართლა. და დღეს ჩემი ბედი არ გინდა, ყველაზე სიმპათიურს დავხვდი მაინც და მაინც ხალათში. კაი, არ გამაგიჟო. ეხლა წესიერად ვერ გხედავ და დამცინი? ცოტას. აი ბოლოს ვინც გაიცინებს რა ხარ რა? მოიცა რატო აპირებ რამეს? დიახაც. ვაპირებ რომ დღეს ძალიან გამოყრანჭული დავხვდე. აჰა, მერე? რა მერე? დამინახავს გაუხარდება. მერე მეც გამიხარდება რომ გაუხარდა და ეგ იქნება. აბა საქმროს კი არ ვარჩევ. რატო კაცო თუ კარგი ბიჭები არიან, რატო არა? შენ გადაირიე მე მგონი. იცი რა ახალგაზრდები არიან? ეხა ეგ გამაკლია მაგისთვის დამიჭირო. კიდე დამცინი? არ დაგცინი, არა უბრალოდ ძალიან საყვარელი ხარ და მინდა რომ ჩაგეხუტოთ ასე. არაო და რა ვქნა მაგა, ესაა ცხოვრება. წავედი ეხა ზოსიკა მარტო ვყავს სახლში. კარგად. კაი ქენი რა დამირეკე, რა გაძლევდა ეხა ამ ინფორმაციის გარეშე? დამირეკე. ეს რა არის? რა გავაკეთო ხა? აუ, სატექნიკსაც რო ვერ გამოვიძახებ რა. ხო, ჩემო კარანტინა. აუ, ლევან მიშველე. ეხა არ მითხრა რომ სიცხე გაქვს. არა, სამზარეულოში ნიჟარა გაიჭედა და წყალი არ გადის. გაჭედილი იქნება. დაგუბებული ხო არ არის სპეციალური?
დაგიჯერა და ხელი ჩავყავი, კაი რა. დიდი ხანია არ გადის? ამ დილიდან მე მგონი. ესე იგი რაღაცა იქნება გაჭედილი. მართლა, მე მეგონა ნიჟარა ტიროდა. ხო, აბა რა გითხრა? ისეთი რამე რაც დამეხმარება. ბოლოს რა გარეცხე? ხე, ეგ დამეხმარება? ნუ ის მაინც გვეცოდინება რა არის გაჭედილი. მოიცა. მე მგონი შე რომ მოიტანა ის მარწყვი. ესე იგი მარწყვის ყუნწია სადღაც გაჭედილი. რა ვქნა ახლა? არაფერი ჩაყავი ხელი და იპოვე ყუნწი. კაი მოიცა. აუ არ არის აქ არანაირი ყუნწი. აუ ეთყობა მილში გადავიდა. აუ რა გავაკეთო ახლა? ახლა ხელისტევანი დაადე წყლის გასაშვებს და ამოტუმბის იმიტაცია გააკეთე. კაი მოიცა. აუ არ შველის. კაი დაანებე თავი შედი აბაზარაში დაიბანე ხელები და რაღაცას მოვიფიქრე დაგირეკავ ცოტა ხანში. აუ კაი მალე რა გეხვეწები რა. კარგი ჩემო საყვარელი. კაი. მანანა ხალი ვარო შენ უნდა თქვა. ვერიჩკა ვინ არის ეს ბიჭი? უი გოგო გაუთხოვებია. შეხედე შენ რა კაი სიძე უშოვია. ვაიმე ჯანდაბა სად დავწერე ახლა ეს? ნინი! სანდრო! აი, ამათ ხო ვერაფერში ვერ გამოიყენებ რა. არ გწვენია ბიჭი. ამ ხელა კაცი ზიხარ და თამაშო. ვისვენებ გავბადო მამანა. ნეტა ერთი ვიცოდე შენ დაღლას როდის ასწრებ რა. აი მეც ეგ მიკვირს. რა უნდა 100 კილო ტვირთის მეხუთე საფულზე ამოთრევას, მაგრამ სუსტი ვარ, ხო იცით? შენ პასუხს ხო ვერ გამცე. კარგი მიდი ითამაშე მე გავალ ახლა ოღონდ გეხვეწები აქ ნახე რა ხდება რა კომენტარს რატო არ წერს ჩემი თანამშრომლის ქალიშვილი გათხოვდა მინდოდა მიმელოცა და ვერ ვქენი ეს ხალი ახლა გათხოვდა? კარგი რა არ გწვენია შენი დაცილმა უნდა კიდე ისედაც რას გავს ვერ ხედავ დაჭმუჭნულია ქიშმიშივით გილოცავთ ღმერთმა გაბედნიერო თუ მიგიწერიათ და კიდე მე დავცინი? თეთა ჩემი სიკვდილი მაგასთან დავწერე? ვერიჩკასთვის მინდოდა მიმეწერა, ეხლა რა ვქნა ზაზა? საირა უნდა გავათხოვოთ. კარგი რა, რანაირი ადამიანი ხარ რა. ერთხელ არ შეიძლება შემოხვიდე ჩემ მდგომარეობაში, ისე რომ არ მაშაყირო და არ დამცინო. ვერ ხედავ რა დამემართა, მომეჭრა თავი ამ ხელა კაცს, უკა დავაგდებ ეხლა მაგტელებს. კარგით ეხლა, ქალბატონო მანანა, არ ღირს საირას გამო სოციალურ ქსელზე გულისაცრუება. მაგის წაშლა არ შეიძლება? წავშალე უკვე. აი, რას მანერვიულებ მერე რა? ვაიმე, სადილი დამეწვა. აუ, არ შველის რა. ფუ ვერ უყურებ ამ ჩაგუბებულ წყალს რა. მილი რო დავშალო. ის ხელი თუ დავშალო. ფუ სანტექნიკოსობა ყოფილა ყველაზე რთული და დასაფასებელი პროფესია. აბა იურისტობას რა უნდა ისწავლე კანონები და ეგ არის. მეც რა დავგუგლო. როგორ დავშალო მილი. გააჩნია მილსო. საიდან გავიგო ამას რა მილი აქვს აქ დაყენებული. თან რო არც რეკავს რა. უყავა მინდა ჭურჭლის დავეცხვა მინდა და როდემდე ვიჯდე ამ ბინძურ სამზარეულოში. არქსია? ჭამდენო. მე ეს ჩემი გაკეთებული სალათი გეყოფა?
შენ ეხა იზრდები და ვიტამინები გჭირდება. კიდე ბურგერი გამოვიძახოთ? ბურგერში ვიტამინებია? სავსე დედა ვიძახებ. ხო, რავი. გამოვიძახე. Თქვენი ბურგერი. თქვენ? ბატონო? თქვენ რატო შეგაწუხეს თქო? მე აქ მუშაობ. პრობლემა არა იმე. არაფერი, მადლობა. მადლობა. ნუ აი რა არის ახლა ეს? ეს ბურგერია? ეს თომი ნახე რა ჩავარდნიდან, ყველი როგორ გადმოდის? ჩვეულებრივი ბურგერია და. ზუსტად ეხა შენ მასწავლი როგორია ჩვეულებრივი ბურგერი? ხავა რანაირი უნდა იყოს? შემდეგს რო გამოვიძახებდე და ისეთი. აღარ მინდა. გინდა. შენი ამბავი რო ვიცი, მოგშივდება ეხა ღამე. გამოვიძახე. შეგიდე რა გიჭირს ბიჭო. მოკიდე ბავშვს როს და გაისეინებს სადაც გინდა. მე კიდე თუ არ მოუტანი ამ პატარას რამე კი არ გამიშვებს არავინ. აუ, მე არ მყავს პატარა? აი, ყადაო, შენები პატარები არიან დამხელები. მანანიკო? პანიკობს? ვაიმე. აი ეხლა ნატრობს ამსახურს რა. უნამუსო ვიყო, სკაფანდრითაც ვივლიდი, ოღონდ აქედან გამიყვანა. შენა და სამსახურის პონტი რო გქონდა რა კი? ვერაფერი, გასაუბრება უნდა მქონოდა და წინა დღეს გამოცხადდა ეს კარანტინი. რა შვებით? პულის ამბავზე გეკითხა. რა ვიცი, რაღაცა მქონდა გადანახული ვიფიქრე 1-2 თვე მეყოფა თქო და მივადე კიდევ ხარჯავ ეხლა. რას ვიფიქრებდი თუ გამოვიკედებოდი? მოგლეთ თუ რამე დაგჭირდება, აქა ვარ და ზარი გამომიშვირა. ნუ, თუ ესე გაგრძელდა ეს პანდემია და კარანტინი, მაშინ მომიწევს. და თქვენსკენ რა ხდება, მშვიდობა? ჩვენკენ რა ვიცი, ჩვენ მთლიანად ონლაინზე გადავედით. ზაზა! რა ვქნა ამ ბავშვებს სულ გაკვეთილები აქვთ, თორე არ შეგაწუხებდი. მოკვდი წინ და უკან სიარულით რა. ერთი წუთით ქალბატონო მანანა. მიდი, კაი, მიდი მიხედა. არა რა. ბიჭო, Facebook-ი გაუკეთე და არიცი რა შარშივა. თუ ვინმე ყავდა ჩამიჩი მეგობარი, ყველას ფოტოს მაჩვენებს და თან მალაიქებინებს. მაგრად გულობს. ბიჭო, გამიღე კარები რა. გამყიდებ რაღაცა პოსტი დადო და ვერ ხსნი. 2 წუთით გამიღე. 10 იყოს ქალბატონო მანანა, მაგრამ არ მინდა რომ შემოხვიდეთ. ეხა ნახე შენ მანანიკოს კივილი. კაი ბიჭო, დაანებე რა თავია. რა თქვია, არ გინდა რომ შემოვიდე. არა, ცუდად არ გამიგოთ ქალბატონო მანანა, უბრალოდ ვერ ვარ რაღაც მაჟრიალებს და ყელი მტკივა. რა? ვაიმე კორონა? დედა დავიღუპეთ, გახვევეთ ზაზა? ცოტას. დედა თანშრალად. დავიღუპე, ღმერთო რა საშინელი სიკვდილი მე
ველოდება? გესმის ხო? მოგკლავ ლევან რა. ცოტა ხანში დაგირეკავა და ყურმილსაც არ იღებს. როდემდე ვიყო ახლა ეს? მე მესობლებთან რო ჩავიდეს. მე ჩავიდა ეთყობა. აუ რა ვქნა მაინც ვერავის ვერ შემოუშვე. არავინ არ არის. ეს უშველის მიყვარ ხარ შენი დამწყების სანტექნიკოსი. აი მე ნერწყვს ვეღარ ვკლავ. აბა ჯერჯერობით სუნთქავ. აი მე რა მიშველება. დედა სადეზინფექციოს მომცე? არ გინდა არა მაკა მოდი. მოდი დედა რა კარგია რომ მოხვედი და ცოცხალს მომისწარი. რა ხდება? ბავშვები სად არიან? ოთახში მყავს ჩაკეტილი. მაგათ რა უჭირთ მე ვიკითხო მე. შენ არ ინერვიულო დედა. მე ალბათ ვერ გადავრჩები, მაგრამ შენი იცოდე. წნევა გაქვს? სიცხე გაქვს? აბა რატო ზიხარ აქ მარტო სად არის ზაზა? აი მე მაგა კორონა მაქვს მგონი კორონა. მე დედა გეხვეწები რა კორონა სახლიდან არ გასულხარ. ხო და აი სახლში მომართვა შენმა ქმარმა. ჰა? აჰა, ვის აინტერესებს დედა? გეუბნები ეს უსუსური ქალი. მკვდები მომხედე მეთქი და შენს 2 მეტრიან ლოყება ახაშკაშებულ ქმართან გარბიხარ. დედა არ გითხო რა ჭირს? მე გეტყვი. ამციბნებს და ყელით კიბა. არ არის საკმარისი? სიცხე რამდენი აქვს? კარგი რა ნუ გადამრიე მაკარა. რა მნიშვნელობა აქვს სიცხეს, უსიცხოდ კორონა არ გაგიგია? და მაგას ისეთი ბედი აქვს, რომ უსიცხოდ და უწამლოდ გადაიტანს ყველაფერს. მე ვიკითხო და თან მაინც დღეს მთელი დღე მაგასთან გავატარე ოთახში, ჯანდაბა, ჩემ თავს და ჩემ Facebook-ს კიდე. დედა, შენ რო იქ იყავი? ანუ მაშინ შეამცივნა? არა. კაცო გამყრელიძეს რაღაცა პოსტი ედო, მაინტერესებდა წაკითხვა და ვერ გავხსენი. შესვლა დავაპირე და იქიდან დამიძახა არ შემოხვიდეთო, მაკა. აჰა. საღამომშვიდობის. ეს კი 2 საათის წინ ვინმეს რო ეთქვა, რომ ეხლა ესე მშვიდად წყნარად ჩავწერდი ვიდეო დღიურს, ვიფიქრებდი, რომ გიჟია თქო, მაგრამ მოკლედ ბავშვებმა აიჩემეს, გინდა თუ არა ნაყინი გვინდაო და მეც აქვე მაღაზიაში ჩავირბინე ნაყინის საყიდლად. მაღაზიაში 2 კაცზე მეც არ უშვებენ და გარეთ ოცნი ვიდექით. და 2 საათი მომიწია რიგში დგომა. მე შევედი მაღაზიაში, ზუსტად 3 წუთში ვიყიდე ნაყინი და ამოვედი. და სახლში დამხვდა დედა ჩემი გულწასული, უკვე დამტკიცებული, დადასტურებული COVID ინფექციით, ცხადია საკუთარი თასმული დიაგნოზი. რაღაც მომენტში მართლა გულწრფელად შემეშინდა. მაგრამ მე ზაზას ჩივილები რომ მოვისმინე, აი იქ მივხვდი რაც ხდებოდა და ძალიან გავბრაზდი. მესმის რომ რთულია მთელი დღე უყურო მანანას როგორც სკროლავს, მაგრამ ხო შეიძლება რაღაც სხვა მოიფიქროს ადამიანმა. მაგალითად წელი მტკივა, თავი მტკივა, არ ვიცი, მეძინება. ქალს ყველაზე მეტად რისიც ეშინია, მაინც და მაინც ის თქვა. და დაისაჯა კიდეც. ღირსია.
ზაზას მანანაზე ნაკლებად არ უყვარს თავისი თავი. და არც ნაკლებად არ ეშინია კორონავირუსის. უბრალოდ არ აღიარებს ამას. და მეტი რა მინდოდა. ესეთი დაფეთებული სახით შევარდი ზაზასთან. და ვეუბნები სასწრაფოს მოსვლამდე სიცხეს გაგიზომავ თქო. არ მინდა ამოილუღლო, ესე ვიხუმრეო, მაგრამ არ ვაპირებდი ხა მაგის ახსარების მოსმენას. მივეცი თერმომეტრი, მეტი დამაჯერებლობისთვის დრო დავინიშნე 5 წუთი და იქვე ჩამოვჭექი. და ეს თერმომეტრი წინასწარ შევათბე 37.9 გრადუსზე. ვაიმე, ზაზას სახე უნდა გენახათ, მე რომ ვუთხარი სიცხე გაქვს თქო. ისე შეეშინდა. სადღაც მეგონა რომ ინფარქტი დაემართებოდა. და ნუ რა უნდა მექნა ახლა საბოლოოდ ვუთხარი სიმართლე. და პირობა დავადებინე, რომ მეთქი წახვალ და მანანა შეურიგდები თქო. მაგრამ ძალიან ეჭვმეპარებოდა ამაში. მაგრამ ჰოი საოცრება. აი ახლა სანამ მე აქ ვზივარ და ვიდეო დღიურს წერ, ზაზა და მანანა სამზარეულოში სხედან და თავიანთ გამოჯამრთელებას ზეიმობენ. თქვენ გაგიმარჯვოთ კალბატონო მანანა. რომ ცოდნოთ ასე ინერვიულებდით. მართლა რომ ქონოდა კორონა ხმას არ ამოვიღებდი. მე ჯვარი გწერია, ღმერთმა არ მომასწროს ზაზა მაგდრეს. ხო და ვიყოთ კიდე 100 წელი ერთად და ჯამრთელად. აი, კარანტინი რო არ იყოს, ახლა ისე ჩაკკოცნიდი რომ.